კახეთში სტიქია სერბწვიან გუშინ საღამოს ძლიერი წვიმის შედეგად გურჯაანში საავტომობილო გზები, საცხოვრებელი სახლები, სარდაფები და საკარმი დამონაკვეთები დაიწყურა. ქარმა საცხოვრებელ სახლებს სახურავები გადახადა, დაგლეჯილია მრავალწლიანი ხეები, დამტვრეულია მანქანები, დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ეზოში ვაჩერებდი მანქანას. კრიშა მოწყდა მაღალიდან ჭერიდან. ჩამოვარდა და ზედ დაეცა მანქანას. ნუ თოლშვილით ძლით გადავშით რა. ძლით გადამოვიყანე მანქანა. მანქანა ძალიან დაზიანებული. დაზიანებულია, შიგარის მოყოლილია და დაჯაჭკილია სუნთლიანი. საშინელი რაღაც მოხდა რა, კორპუსში შემოუხვიეთ თუ არა. ამოვარდა გრიგალი თუ რა იყო რა. ესენი თავგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახადა კორპუსს ძალიანათ ეს სახურავები, დაგვეცა მანქანაზე ზედ, შიგნით მოუყვებით, ბავშვები იყვნენ, თეანთ ოჯახი ვიყავით. რა ვიცი, აი ბეჭზე ვარ გადარჩენილები რა, პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი ისაუბრებს. თია, როგორია ამ დროისთვის არსებული სიტუაცია რეგიონში? დიახ, ჩვენ უკვე მიმყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმალში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. აქ ძლიერი სეტყვისა და ქარიშხალის გამო მთლიანად ამორტიზირებულია როგორც სავალი გზები, ასევე გადახდილი აქ ასეულობით საცხოვრებელ სახურავები. დასეტყვილია 80% მოწეული ყურძნის მოსავლის. ალბათ სწორედ ეს შედეგი გახდა ეს მიზეზი, რომ აქ მიხეილ სააკაშვილი შეხვდა ადგილობრივ მოსახლეობას, თავის პრეზიდენტ ჩუბრის მმართველობის შენობასთან. ადგილობრივები რამდენიმე წუთში ლოდებიან. ჩვენ როგორც ჟურნალისტებს არ გვეძლევა იქ მისვლის საშუალება და მიუხედავად პრეზიდენტის ადმინისტრაცია და მედია ორგანიზაციების მიერ მიღწეული შეთანხმებისა, რომ აკრედიტაციის მქონე ჟურნალისტები უნდა დაიშვან ასეთ შეხვედრაზე გასაშუქებლად, ჩვენ პრეზიდენტის დაცვის სამსახურმა კატეგორიულად დაგკრძალა შეხვედრის მიმდებარე ტერიტორიაზე მიახლოებაც კი არ გვეძლევა კადრის გადაღების საშუალებაც, მიუხედავად ამ დაბრკოლებების. ჩვენი გადამღები ჯგუფი რჩებით სოფელ ჩუმალში და ვეცდებით შემდეგი საინფორმაციო გამოშვებებისთვის მაინც მოგაწოდოთ დეტალური ინფორმაცია თუ რა საკითხზე შეხვდება დაზარალებულ მოსახლეობას საქართველოს პრეზიდენტი. დიდი მადლობა, თეა ალავერდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.